მოგესალმებით ეთერში მთავარი სამსაათზე ახალამბებს ნათია ქუხუსაძე გადაცნობთ. გორის მერმა თანამდებობა დატოვა უფლება მოსილება ვლადიმერ ხინჩიგაშვილმა პირადი განცხადების საფუძველზე მოიხსნა. მოჭიდავე მერს ამ გადაწყვეტილების მიღებას კანონი ავალდებულებდა, რადგან ის ოლიგარქის პარტიის საარჩევნო სიის 49 ნომერია. გიორგი ახალკაცი გვერდდება ახლა პირდაპირ ეთერში. გიორგი, რით დაამახსოვრა ხინჩიგაშვილმა საზოგადოებას თავი და ვინ შეასრულებს ახლა გორის მერის მოვალეობას? ნათია, გორის მუნიციპალიტეტის მერის მოვალეობას რეგიონის ყოფილი ვიცე-გუბერნატორი სიმონ გულედანი შეასრულებს. რაც შეეხება ვლადიმერ ხინჩეგაშვილს, მან საკუთარი გადაწყვეტილებით დატოვა თანამდებობა. ახლა ლადო ხინჩეგაშვილი სოფელ დადის და ამომრჩეველს არწმუნებს, რომ 26 ოქტომბერს ხმა პრორუსი ოლიგარქის ბიძინა ივანიშვილის პარტიას მისცენ. ლადო ხინჩეგაშვილი ქართული ოცნების საარჩევნო სიის 49 ნომერია. შესაბამისად, ოპოზიციის წარმომადგენლები აცხადებენ, რომ ის ვერ მოხვდება ქვეყნის მთავარ საკანონმდებლო ორგანოში, რადგან ქართულ ოცნებას რეიტინგი აქვს განახევრებული და პარლამენტში ამდენი დეპუტატის შეყვანას ვერ შეძლებს. ხელისუფლების ოპონენტების აზრით, თუ მაინც ასე მოხდა და ლადო ხინჩეგაშვილი მოხვდა პარლამენტში, ის არასოდეს გამოიყენებს საპარლამენტო ტრიბუნას და იქნება დუმარე დეპუტატი. არაფერი არ მოუტანია ამ ადამიანს გორისთვის, როგორც მერს, და ალბათ არც არაფერს არ მოუტანს შემდეგში საქართველოს როგორც პარლამენტარი. თუმცა ჯერ ეგეც საკითხავია, 50 დეპუტატის გაყვანის ილუზია კიდე თუ გააჩნია ზოგადად ოცნებას. როგორც სპორტსმენთან არაფერი არ მაქვს პრეტენზია, მაგრამ ალბათ არის დრო, რომ ვაცადოთ ადამიანებს, აკეთონ თავისი საქმე, რაც იციან და რაც გამოზდით. ხო არ შეიძლება, რომ სპორტსმენები მოუწყვიტოთ სპორტის სახეობებს და დავსვათ პარლამენტში იმისთვის, რომ გააფუჭონ შემდეგში საქართველოს მოსახლეობის მომავალი. მიმეტებენ ასეთ ადამიანებს იმის ნაცვლად, რომ ავტორიტეტული ადამიანები დავაფასოთ, ხდიან ხალხის სასაცილოდ. სპორტული კარიერიდან და პიროვნული თვისებებიდან გამომდინარე, მას ჰქონდა ძალიან დიდი სიყვარული და წარმატება საკუთარ ხალხში. მე ვფიქრობ, რომ მერობით და პოლიტიკაში შესვლით ლადომ გაცილებით მეტი დაკარგა, ვიდრე მიემატა, და ვფიქრობ, რომ იგივე ბედი ელოდება ყველა იმ სპორტსმენს, რომელმაც ცოტა ხნის წინ გადადგა იგივე ნაბიჯი, და ცდილობენ, რომ პარლამენტში შესვლით რაღაც სხვა ცხოვრება თავისთვის უჩვეულო და უცხო ცხოვრება დაიწყო. ლადო არის ნაწილი იმ სისტემისა სამწუხაროდ, რომელსაც ქართული ოცნება ჰქვია და რომელიც აუცილებლად მოსაცილებელია ქართული პოლიტიკის სცენიდან. გორის მერის პოზიციიდან ლადო ხინჩეგაშვილმა რამდენჯერაც ხმა მოიღო, იმდენჯერ სასაცილო რამე თქვა. გარდა მაგისა, შეურაცხყოფა მიაყენა კასპელებსაც და ესპანეთის სოფლებზე დაიწყო დარდი, მაშინ როდესაც გორის მუნიციპალიტეტის სოფლების უმრავლესობაში წყალი არ არის. საპარლამენტო ტრიბუნაზე რომც მოხვდეს ლადო ხინჩეგაშვილი, რაც საეჭვოა, იმიტომ რომ ქართული ოცნების რეიტინგი მაგ ხელა ნამდვილად არ არის 49, რომ შეიყვანონ, მას ხახამშრალს დატოვებს ბიძინა ივანიშვილი, ზუსტად ვიცით. ამ საპარლამენტო ტრიბუნასაც ისე გამოიყენებს, რომ კიდევ უფრო მეტად გაიმტკიცებს იმ კლოუნის იმიჯს, რაც აქამდე უკვე შეიქმნა. ლადო ხინჩეგაშვილი გორის მუნიციპალიტეტის მერის თანამდებობას 3 წლის განმავლობაში იკავებდა. ის საზოგადოებამ წლების წინ წარმატებული სპორტული კარიერით, მოგვიანებით კი წარუმატებელი საარჩევნო კამპანიით გაიცნო. ლადო ხინჩეგაშვილი რამდენჯერმე მოექცა საზოგადოების კრიტიკის ქარცეცხლში, ბოლოს ის სკანდალში გაეხვა მაშინ, როდესაც თამაზ გინტურის დაკრძალვის დღეს მოსკოვში ჩავიდა. მადლობა, გიორგი ახალკაცი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. განათლების მინისტრმა თანამდებობა დატოვა, ვინ უხელმძღვანელებს განათლების სამინისტროს ჯერჯერობით ცნობილი არ არის. რატომ გადადგა გიორგი ამილახვარი და როგორ აფასებენ მის საქმიანობას განათლების ექსპერტები? თემაზე საუბარს ნინა მაჩაბელი განაგრძობს ახლა პირდაპირ ეთერში. გისმენთ, ნინა. განათლების ექსპერტები და პოლიტიკური ოპოზიციური პარტიის წარმომადგენლები ახლა ღიად ამბობენ, რომ ასეთ გადაწყვეტილებებს მინისტრები არჩევნებამდე ერთი თვით ადრე არიღებენ ხოლმე როგორც წესი, და ეს ნაბიჯიც გიორგი ამილახვარის მხრიდან მათივე მტკიცებით მიანიშნებს იმაზე, რომ ქართულ ოცნებაში ახლა განათლების სფეროს მიმართულებით არის საკმაოდ დიდი კრიზისი, და როგორც ისინი მსჯელობენ, დიდი ალბათობით სწორედ განათლების ახლა უკვე ყოფილმა მინისტრმა ვერ შეასრულა საკუთარი მოვალეობები პარტიისგან დავალებული
მითითებები ვერ შეასრულა და ამიტომ მოუწია გადადგომა. არსებობს კიდევ ერთი ვერსია, თუ რატომ უნდა დაეტოვებინა გიორგი ამილახვარს თანამდებობა და როგორც განცხლების სფეროს წარმომადგენლები ამბობენ, დიდი ალბათობით სწორედ ამილახვარს ეშინია, რომ მოხვდება სანქცირებულთა სიაში და თავის დაზღვევის მიზნით გადადგა ეს ნაბიჯი და წავიდა კერძო სექტორში. ასეთია როგორც სპეციალისტების, ასევე ხელისუფლების ოპონენტების შეფასებები და როგორც ასევე ისინი ამბობენ, გიორგი ამილახვარის მინისტრობის პერიოდში საკმაოდ ბევრი პრობლემა გაღრმავდა განათლების სფეროში, არა მარტო განათლების სფეროში, არამედ სხვა მიმართულებითაც, თუმცა განსაკუთრებით არის ეს, რაც მთელს ქვეყანას აწუხებს. გვახსენდება დირექტორების კონკურსი, რომელიც ფაქტობრივად ბოლომდე ვერ მიიყვანა ამილახვარმა და სუსისთვის სასურველი კადრი ვერ დანიშნა ყველა სკოლაში. სულ ახლა ხან ასევე ვიხილეთ ილიაუნის ირგვლივ განვითარებული პოლიტიკური პროცესები და ახლაც კი მიმდინარეობს პოლიტიკური გათავისუფლების პროცესი თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში. შესაბამისად, ეს ყველაფერი შესაძლოა ასახულიყო სწორედ იმ მიზეზებში, რის გამოც ის ტოვებს თანამდებობას, მაგრამ აქ ყველაზე მნიშვნელოვანი ის არის, რომ ჩვენ უკვე 26 ოქტომბრიდან ორიენტირებული ვიქნებით არა ჩანაცვლებებზე, არამედ სწორედ სისტემის ცვლილებაზე და სისტემის გაჯანსაღებაზე და ამ მხრივ ყველაზე მნიშვნელოვანი ნაბიჯები გადაიდგმება სწორედ დეპოლიტიზების, დეცენტრალიზაციისა და ავტონომიურობის გაძლიერების მიმართულებით. ასე შევა ალბათ საქართველოს რაღაც უახლესი ისტორიაში, როდესაც მან კალაძის მიერ უხეიროდ გაკეთებულ ბასეინში ბავშვი რო დაიღუპა, მშობლებს დააბრალა ამ ბავშვის დაღუპვა. აი ეს ადამიანი იყო ჩვენთვის, ჩვენი ქვეყნისთვის, ჩვენი საზოგადოებისთვის ასეთ მნიშვნელოვან თანამდებობაზე. ჩვენი პედაგოგები, მშიბრები რო არიან, რა მდგომარეობაში არიან ჩვენი ბავშვები, 70% კვლევების მიხედვით ნაწილობრივ ან მთლიანად რო შიმშილობს და სწავლაზე ვერ ფიქრობს და ფიქრობს იმაზე, როგორ გამოიყვეფოს თავი. აი ეს არის ამ რეჟიმის და მისი ჭანჭიკების, თუმცა უნდა იყოს ამა თუ იმ სამინისტროში მუშაობის შედეგი. იმ მთავრობის წევრისთვის, რომელმაც მხარი დაუჭირა ამ ქვეყანაში რუსული სპეცოპერაციის განხორციელებას და რუსული კანონის მიღებას, თანამდებობიდან გადადგომა ვერცერთ შემთხვევაში ვერ იქნება ინდულგენცია, თუმცა ჩვენ ძალიან კარგად ვხედავთ აი ამ მარცხისთვის განწირულ გემზე არსებულ ვითარებას, ხედავთ იმ ქაოსს, რომელიც ქართულ უცნებაში არის. არჩევნებამდე 28 დღით ადრე თანამდებობას მინისტრი შემთხვევითობის ან რაიმე სხვა ფაქტორის გამო არ დატოვებს. აქ ცხადია, რომ რაღაც ძალიან ღრმა კრიზისზე არის საუბარი. განათლების მინისტრის გადაწყვეტილებას გადადგომასთან დაკავშირებით მალევე გამოეხმაურა საქართველოს პრემიერ-მინისტრი ირაკლი კობახიძე, რომელმაც თქვა, რომ გიორგი ამილახვარის გუნდიდან წასვლა და კერძო სექტორში გადასვლა იქნება მართველი გუნდისთვის საკმაოდ ცუდი დამაზიანებელი, თუმცა აქვე მან წარმატება უსურვა ამილახვარს კერძო სექტორში და მადლობა გადაუხადა ასევე ირაკლი ღარიბაშვილმა მას განათლების სფეროში დაუღალავი შრომისთვის. ასეთია ირაკლი კობახიძის გამოხმაურება განათლების ახლა უკვე ყოფილი მინისტრის გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით და ახლა უკვე საინტერესოა, ვინ იქნება განათლებისა და მეცნიერების ახალი მინისტრი ან ამ დროის განმავლობაში, სანამ ახალი მინისტრი დაინიშნება, მოვალეობის შემსრულებელი. განათლების სამინისტროსგან ჩვენ დილიდან ველოდებით ამ კითხვაზე პასუხს, თუმცა რომელი მოადგილე შეასრულებს გიორგი ამილახვარის, რომელი მოადგილე შეასრულებს მოვალეობას, ეს ამ დროისთვის ჯერ სამინისტროშიც არიციან. მადლობა ნინა მაჩაბელი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. გადადგომის მიზეზებთან დაკავშირებით გიორგი ამილახვარმა განმარტება საგანგებო ბრიფინგზე გააკეთა. უკვე ყოფილი მინისტრი აცხადებს, რომ ის ქართული ოცნების მხარდამჭერი დარჩება, თუმცა საქმიანობას კერძო სექტორში, უფრო ზუსტად კი განათლების ბიზნესში გააგრძელებს. საზოგადოებისთვის ცნობილია, პოლიტიკაში მოსვლამდე საკმაოდ წარმატებით საქმიანობდი ბიზნესში, კერძოდ განათლების ბიზნესში. და როგორც პრემიერ-მინისტრი, ასევე ჩვენი გუნდის ლიდერებს თხოვე, მოეცათ შესაძლებლობა 4-წლიანი შეუჩერებელი მუშაობის შემდგომ ისევ დაბრუნებულიყავი კერძო სექტორში და იქიდან გამეგზელებინა
ჩვენი გუნდის მხარდაჭერა. შესაბამისად, ერთობლივად მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ დავტოვო მინისტრის თანამდებობა. მინისტრის პოზიციას ვტოვებ არჩევნებამდე, რათა ახალ მინისტრს მივცე შესაძლებლობა შემოვიდეს სამინისტროში და წაუძღვეს სისტემას არჩევნებამდე. ხოლო მე, როგორც უკვე აღნიშნე, ვბრუნდები კერძო სექტორში. არავითარი რაიმე სხვა მიზეზი ამის უკან და რაღაც ღია კარისტროვას აზრი არ აქვს, იმიტომ რომ ფიზიკურად არ არსებობს არაფერი. პრეზიდენტი ოლიგარქ სამხელს სალომე ზურაბიშვილმა ბიძინა ივანიშვილი და ქართული ოცნება ქვეყანაში რუსული ინტერესების გატარებაში დაადანაშაულა და ქართულ ოცნებას კიდევ ერთხელ უწოდა ქართული კოშმარი. პრეზიდენტის გზავნილებს უკვე მოყვა პოლიტიკური შეფასებები, რომელსაც ახლა დავით კობიძე პირდაპირ ეთერში გაგვაცნობს. გისმენთ დავით. სალომე ზურაბიშვილმა ამჯერად ევროპის მაღალი ტრიბუნა გამოიყენა ქართული ოცნების მხილებისთვის და დღეს სწორედ პრეზიდენტმა ევროპის ეროვნულ საფრანგეთის ეროვნულ ასამბლეაში სიტყვით გამოსვლის დროს პირდაპირ აღნიშნა და თქვა, რომ ბიძინა ივანიშვილი დავალებებს იღებს კრემლისგან და სწორედ კრემლისგან მიღებული მითითებების მიხედვით მართავს ქართული ოცნების ხელისუფლება ქვეყანასაც. პრეზიდენტის თქმით, მოსკოვის განსაკუთრებული გაღიზიანება გამოიწვია იმან, რომ საქართველო მიიღო კანდიდატის სტატუსი და ჩვენ ვიყავით ახლოს ევროატლანტიკურ სტრუქტურებში გაწევრიანებისთვის. ამ სწორედ ამ მიზეზით ქართულ ოცნებას სწორედ კრემლმა დაავალა, რომ გადაედგა ანტისახელმწიფოებრივი და პრორუსული ნაბიჯები, რაც დააშორებდა ქვეყანას და დააშორა კიდეც იმ ევროატლანტიკურ სტრუქტურებს, რომელში გაწევრიანებაც არის ამ ქვეყნის სრული უმრავლესობის სურვილიც. პრეზიდენტმა ღია დისაუბრა იმაზეც, რომ ქართული ოცნების პოლიტიკა საბოლოო ჯამში დამღუპველი იქნება ამ ქვეყნის ევროპული განვითარების გზაზე. ხელისუფლებას კიდევ ერთხელ უწოდა ქართული კოშმარი და ამ ყველაფრიდან გამოსავლის გზად დაასახელა 26 ოქტომბრის გადამწყვეტი არჩევნები. იგივეს ფიქრობენ ოპოზიციაშიც. ხელისუფლების ოპონენტები აღნიშნავენ, რომ ყველა მაღალი რანგის ტრიბუნა უნდა იყოს გამოყენებული ხელისუფლების მხილებისთვის. საბოლოოდ კი უარი ქართული ოცნების ხელისუფლებას 26 ოქტომბერს ამ მომჩეველმა უნდა უთხრას. პრეზიდენტის ეს შეფასება არის არამხოლოდ პრეზიდენტის შეფასება, არამედ ეს არის რეალობა, ეს არის ქართველი ხალხის დამოკიდებულება, ეს არის საქართველოს მეგობარი ქვეყნებისა და საერთაშორისო თანამეგობრობის დამოკიდებულება. ის ნამდვილად ამ ეტაპზე ბიძინა ივანიშვილი ნამდვილად ასრულებს რუსეთის დავალებას, ამიტომ 26 ოქტომბერს უნდა დამთავრდეს ის, როგორც საქართველოს განვითარების შემაფერხებელი ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ფაქტორი. ის უნდა ჩავარდეს წარსულს, ხოლო საქართველო უნდა გააგრძელოს სვლა დასავლეთისკენ ამერიკასთან ურთიერთობების გაღრმავებისკენ. ჩვენი კოალიცია დიდი ხანია ამბობს იმას, რომ ივანიშვილი ემსახურება საქართველოში პუტინის რუსეთის ინტერესებს. ეს რასაკვირველია დაადასტურა პრეზიდენტმაც და ამ თვალსაზრისით არსებობს ძალიან დიდი თანხვედრა ჩვენ შორის, თუმცა თანხვედრა გაცილებით უფრო დიდი არის იმ მომავალთან დაკავშირებით, რომელიც უნდა შევქმნათ კრემლის სამსახურში მყოფი ხელისუფლების ჩამოშორების შემდეგ, ვინაიდან ძალიან დიდი არის ის ზიანი, რომელიც მათ მიაყენეს ქვეყანას. ძალიან ბევრი რამე არის გასაკეთებელი და შესაძლებელი ივანიშვილის ხელისუფლებიდან გაშვების შემდეგ და ბუნებრივია ამ პროცესში პრეზიდენტის როლიც, ისევე როგორც პროდასავლური პოლიტიკური ოპოზიციის როლიც იქნება მნიშვნელოვანი. ქვეყნის შიგნითაც და ქვეყნის გარეთაც ყველა ჩვენმა მეგობარმა, ყველა ჩვენმა გულშემატკივარმა ძალიან კარგად იცის უკვე ვინ არის ბიძინა ივანიშვილი და რას წარმოადგენს ქართული ოცნება. და რა თქმა უნდა, ყველა ტრიბუნა ქვეყნის შიგნით, ქვეყნის გარეთ უნდა გამოვიყენოთ, მათ შორის პრეზიდენტმაც, რომ კიდევ ერთხელ ხაზი გაუსვათ, რომ რა ბოროტ ძალასთან გვაქვს საქმე ბიძინა ივანიშვილის და მისი ქართული ოცნების სახით და რა გამოწვევები გველის წინ. პარიზში საკმაოდ კრიტიკული სიტყვით გამოსვლის შემდეგ, როგორც ცნობილი ხდება, პრეზიდენტი ვიზიტს გერმანიაში გეგმავს და 30 სექტემბერს საქართველოს პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილი გერმანიის პრეზიდენტს შეხვდება. მადლობა. დავით კობიძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ოცნების ხელისუფლების მისამართით კრიტიკული განცხადება საქართველოს პრეზიდენტმა პარიზში საფრანგეთის ეროვნულ ასამბლეაში დოკუმენტური ფილმის ბუჩამდე იყო აფხაზეთის ჩვენების გახსნაზე სიტყვით გამოსვლისას გააკეთა. სალომე ზურაბიშვილმა ოლიგარქი ოკუპანტ ქვეყანასთან მჭიდრო კავშირში მაღალი ტრიბუნიდან დაადანაშაულა და განაცხადა, რომ ბიძინა ივანიშვილი დავალებებს პირდაპირ კრემლიდან იღებს და ქვეყანას ევროპისგან სწორედ მოსკოვიდან მიღებული მითითებების მიხედვით აშორებს. Elle n'y pas.
Омі Абхазетші іго Бучамде. Ігіве сісастіке гамоїгена Русетма Сохумші, Абхазетіс Хвела Калакші, Рац Бучаші, Маріуполші. Амаз діді дарцмуне біт вамбобда ісетіве шок і ребулівар. Рогорд сруліат Сакартвелос Мосахлеоба. Радган Тавробам Ромеліц Дгес Сакартвелос Хелісуплебашія, Чатваларом Амса Арчевно Кампаністуіс Карги Азриго, Тпілісіс Кучепші Дайдгад Банереби, Садац Гверді Гверд Чанан Маріуполіс Театри, Садац Віці Турамдені Бавші Дайгупа да Реставрі Ребулі Театри Сакартвелоші. Сруліат Сакартвелос Мосахлеобіс Ахшпотеба Гамоїцуя. Ахшпотеба Гамоїцуя асеве Картулі Оцнебіс Дарченіл Мхардам Черепші. Картулі Оцнебіс Ромеліц Втквідак іде Вітхой Картул Кошмарадікца. Сакартвелос Мосахлеобіс Отхмоці Отхмоцда Хуті Проценті Амбобс да Іме Оропсром Сурс Европелоба. Матчоріс Ам Конфліктебіс Міухедава Дромліс Гамоц Мосахлеоба Шедзлуетква. Шевецадот Русетан Моригеба Ам Територіебіс Дабрунебістуіс Гавцуалот Европулі Гзау Про Місагеб Мезобелзе. Сакартвелос Есарчевані Арас Дрозгаукетебія. Кандидати статус Магаркоулцілед Московіс Сібразе Гамоїцуя. Ромелмац Удаот Стхова Ан Мостхова Упрода Упро Гіад Прорусул Сакартвелос Хелісуплебас Ечуенебіна Ту Ромелм Харес Позиціоніребда. Кандидати статусіс Моповебіс Шемдек Практикулад Іянвридан Гуакс Антиєвропулі Да Антидасалури Риторикіст Алгеби Рац Адре Дайцхо. Іхо Тпілішім Хопелчебзе Тавдасхма. Маграм Аман Бевред Упро Офіціалури Формалури Хасіяти Міго Батони Іванішвілі Цатавеші, ромелмац практикулад омі гамоуцхада чуенс 30 цліс партньорепса да мегопрепс імістуіс ром Московіс гвердіт дамдгаріхо. Брал здебдара чуенс партньорепс ромлебіц монацілеобнен Сакартвелос Сахамцipos, Картули Джарис, поліціїс чамук алібебаші ром титкос мат Сакартвелоші меоре фронтіс гахсна сурдат. Титкос Европа да Америкі шертебулі штатебі ეძებდნენ кризисіс ахал театрс. Машин родесац чуенс регіонші ერთადერთი ქვეყანა, ромелиц сул ахал фронтепс хснис ყველა მისი მეზობლის წინააღმდეგ არის და ყოველთვის იყო რუსეთი. ბრძოლა, რომელსაც უკრაინა იარაღით, ჩვენ კი პოლიტიკურ სცენაზე ვახორციელებთ, არ შეიძლება უკრაინის დამარცხებით დასრულდეს. ეს ბრძოლა არ შეიძლება საქართველოს დამარცხებით დასრულდეს 26 ოქტომბრის არჩევნებზე, რადგან ეს არჩევნები ეგზისტენციური სასიცოცხლო არჩევნებია. ხვალ 26 ოქტომბრის არჩევნების შემდეგ საქართველო ან დაბრუნდება თავის ევროპულ გზაზე, ან საქართველო აღარ იქნება. Როგორია ვაშინგტონის პოლიტიკა საქართველოს ხელისუფლებასთან მიმართებაში? შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნის მრჩეველი დეტალურად ხსნის, თუ რატომ შეამცირა ვაშინგტონმა ურთიერთობები ქართულ ოცნებასთან და იმ მიზეზებს განმარტავს, რის გამოც ბაიდენის ადმინისტრაციამ საქართველოს პრემიერ-მინისტრს დაგეგმილი შეხვედრები გაუქმა. ტომ სალივანი ივანიშვილის გუნდის ანტიდემოკრატიულ ნაბიჯებზე მიუთითებს და განმარტავს, რომ ვიდრე საქართველოს ხელისუფლება არჩეულ კურსს არ შეცვლის, შტატები მასთან ურთიერთობებს კიდევ უფრო შეამცირებს. On Georgia, yes. So, ჩვენ შეშფოთებულები ვართ იმ ტრაექტორიით, რომელიც ქართულმა ოცნებამა ირჩია და რომლითაც მართველი პარტია საქართველოს დასავლურ გზას აშორებს. ჩვენ გჯერა, რომ საქართველოს უმრავლესობის არჩევანია დასავლეთში ინტეგრაცია, რაც გულისხმობს ევროინტეგრაციას და სამომავლოდ ნატოში წევრობას. ჩვენ ძალიან ნათლად განვაცხადეთ, რომ განვახორციელებთ მთელ რიკმედებებს ონხრივი ურთიერთობების გადახედვის კუთხით, ევროპელ პარტნიორებთან კოორდინაციით. ქართული ოცნება ისევ აგრძელებს ანტიდემოკრატიული ნაბიჯების გადადგმას, რომელიც ეწინააღმდეგება ქართველი ხალხის ნებას, უსხუდავს მათ სიტყვისა და გამოხატვის თავისუფლებას და არაძლევს საკუთარი მომავლის განსაზღვრის საშუალებას. სწორედ ეს იქნება ჩვენი ურთიერთობების განსაზღვრელი. ამ ქმედებების საპასუხოდ თქვენ უკვე ნახეთ ამერიკის შეერთებული შტატების რეაქცია. გადაკეტილი ქუჩები და უსაფრთხოების განსაკუთრებული ზომები თელავში. წინასარჩევნო კამპანიის ფარგლებში ოლიგარქი დღეს თელავში ჩავა. ვიძინა ივანიშვილის უსაფრთხოების და სიმშვიდისთვის მუნიციპალიტეტის ყველა სამსახური მუშაობს ქალაქში უკვე მესამე დღეა საგანგებო სამზადისია. ადგილზე კინოლოგები მუშაობენ, გადაკეტილია ქალაქის ცენტრალური ქუჩები, გზებზე კი მობილიზებულია საპატრულო პოლიცია. თელავის ცენტრში უკვე დამონტაჟებულია სცენა და მიტანილია საგანგებოდ ბიძინა ივანიშვილისთვის დამზადებული ტყვია გაუმტარი მინით შეფუთული ტრიბუნა, საიდანაც ოლიგარქი ამობრჩეველს საღამოს 6 საათზე მიმართავს. 12 წლის თავზე მას არაფერი აქვს ჩვენთვის სათქმელი, იმიტომ რომ ქვეყანა ძალიან უკიდურესად გაჭირვებულ მდგომარეობაში იმყოფება დღეს. არანაირი წინსვლა არც ეკონომიკური თვალსაზრისით არ ყოფილა. მინდა უთხრა ბატონ ბიძინას, რომ ბატონო ბიძინა, ქალაქი დაიცალა, ქვეყანა დაიცალა. ვერსად ხედავთ მის აშენებულ ვერცას ქარხანას, ვერც უფასო ფულს.
ვერაფერს ვერ ხედავთ და დღეს ის აი სამი დღე არის ქალაქი არის პარალიზებული და არ ვიცი ვისი ეშინია ის კლავაც ალბათ მოგმართავს კაბინიდან ბრონირებული და მას ხალხთან ყოველგვარი კომუნიკაცია აქვს გაწყვეტილი. ქალაქში არის ქაოტური განაშენიანებიდან დაწყებული კორუფცია, ადამიანები ბავშვები შიმშილობენ და ეს ყველაფერი აუცილებლად დასრულდება 26 ოქტომბერს. უკვე მესამე დღეა ქალაქის ცენტრალური ნაწილი მითუმეტეს ტურისტულ სეზონზე პარალიზებულია და იმდენი თანხაა, რაც ახლა იხარჯება თუნდაც ერთი ადამიანის ჩამოსასვლელად მისი უსაფრთხოებისთვის და ასე ვთქვათ სილამაზეებისთვის. დამპალი კამფეტი რაც არ უნდა შეფუთო ლამაზი შეფუთვით ხო, მაინც დამპალია, არაფერი არ ეშველება. იგივეა ზუსტად, რაც არ უნდა გაალამაზონ გარედან. ეს ნიშნავს იმას, რომ შიგნით ქართული ოცნება უკვე ჩალპა, 12 წელია ქვეყანას მართავს ცუდად. ეს ნიშნავს იმას, რომ 26 სექტემბერს უნდა წავიდეს. კოალიცია ერთიანობა ნაციონალური მოძრაობის ლიდერები ეუთო ოდირის სადამკვირვებლო მისიის ხელმძღვანელებს შეხვდნენ და მათ საარჩევნო კამპანიის სტრატეგია გააცნეს. ოპოზიციონერი პოლიტიკოსები ამბობენ, რომ 26 ოქტომბრის არჩევნებზე ეუთო ოდირის სადამკვირვებლო მისიის მუშაობა და მათი მხრიდან საარჩევნო პროცესის მონიტორინგი განსაკუთრებით მნიშვნელოვანი არის იმისთვის, რომ ქართულმა ოცნებამ ხმების გაყალბება ვერ შეძლოს. ეუთოს სადამკვირვებლო მისიას გავაცანებთ ერთიანობა ნაციონალური მოძრაობის საარჩევნო სტრატეგია და ჩვენი კამპანია. რა თქმა უნდა, ვისაუბრეთ იმის თაობაზე, თუ რას ელოდება ქართველი ხალხი. ქართველი ხალხი აპირებს, რომ შეცვალოს მთავრობა, იმიტომ რომ ქართული ოცნება მოგვაქანებს იზოლაციაში. სადამკვირვებლო მისიის ყოფნა საქართველოში მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ დაიცვას ქართულ ხალხთან ერთად დაიწყოს ის არჩევანი, რომელსაც ქართული ხალხი გააკეთებს. ჩვენ მივიღეთ ჩვენი ასე ვთქვათ პარტნიორი სადამკვირვებლო ორგანიზაციებიდან რა თქმა უნდა გარანტიები იმისა, რომ ძალიან აქტიურად იქნებიან ჩართული, დაახლოებით 400-მდე დამკვირვებელი უკვე მობილიზებულია და კიდევ უფრო მეტი იქნება, როგორც გრძელვადიანი, ასევე მოკლევადიანი, და ეს იქნება ალბათ ერთ-ერთი ძალიან ძლიერი ინსტრუმენტი იმისათვის, რომ ჩვენ მოსახლეობას მიეცეს თავისუფლად, დემოკრატიულად მიეცეს ხმა არჩევნებში, ხოლო ხელისუფლებას ან ნებისმიერ პოლიტიკურ ძალას, ვინც მოისურვებს რაღაცნაირად ფალსიფიცირება და მანიპულირება მოახდინოს, ამაზე იქნება ძალიან მკაცრი საერთაშორისო რეაგირება. კოალიცია ძლიერი საქართველოს ლიდერმა მამუკა ხაზარაძემ ანაკლიაში საგანგებო განცხადება გააკეთა და ანაკლიის სპორტის მნიშვნელობაზე დეტალურად ისაუბრა. ოპოზიციონერი პოლიტიკოსი განმარტავს, რომ ეს პროექტი ბიძინა ივანიშვილმა რუსეთის დავალებით ჩააგდო და ამით ქართულმა ოცნებამ საქართველოს მნიშვნელოვანი ეკონომიკური პერსპექტივა დააკარგინა. ხაზარაძემ მოახლოებული არჩევნების მნიშვნელობასაც გაუსვა ხაზი და აღნიშნა, რომ ხელისუფლების ცვლილების შემდეგ ანაკლიის სპორტის მშენებლობა დასავლელი პარტნიორების მონაწილეობით დაიწყება. 4 წელი გავიდა მას მერე, რაც ქართულმა ოცნებამ მოკლა პროექტი, საუკუნად წოდებული და პროექტი, რომელსაც ჩვენი ყველა მოქალაქე გულისფანცხალით ელოდებოდა. ანაკლიის ღრმაწვოვანი პორტი იქნებოდა აბსოლუტურად ახალი ისტორიის დაწყება ჩვენი ქვეყნისთვის, სამეგრელოს და მთლიანად საქართველოსთვის გაძლიერების, ეკონომიკური ეს სიმდიდრის და რაწყვეზე მთავარია 10000-ობით სამუშაო ადგილის შექმნის გარანტია. დღეს აქ სიცარიელია, დღეს აქ არაფერი არ ხდება, იმიტომ რომ 4 წლის წინათ ბიძინა ივანიშვილმა რუსეთის დავალებით ეს პროექტი მოკლა. მან ჩაატარა სპეცოპერაცია იმისათვის, რომ ყველა სახელმწიფო სტრუქტურა ჩაერთო ამ პროექტის გასანადგურებლად. დააკარგინა ქართულმა ოცნებამ ის პერსპექტივა, ის მომავალი, რომელიც ჩვენ ქვეყანას არა მარტო უამრავ სამუშაო ადგილს და ეკონომიკურ სიმდრეს მოუტანდა, არამედ ეს პროექტი იქნებოდა ერთ-ერთი მძლავრი ბიძგი ჩვენი ქვეყნის გაერთიანებისთვის. როგორც კი 26 ოქტომბერს ჩვენ ყველა ერთად ამ მატყუარა მთავრობას გავისტუმრებთ, დაიწყება სასწრაფოდ ამ პორტის მშენებლობა. დედაქალაქის ცენტრში წუხელმომხდარი სისხლიანი დაპირისპირების საქმეზე პოლიციამ ერთი პირი დააკავა. მას განზრახ მკვლელობას ედავებიან. შემთხვევა წუხელ გვიანღამით საბურთალოს ქუჩაზე მოხდა. ახალგაზრდა მამაკაცი ცივი იარაღით დაჭრეს. კლინიკაში მიყვანის შემდეგ კი ახალგაზრდა დაიღუპა. ექიმებმა მისი გადარჩენა ვერ შეძლეს. გავრცელებული ინფორმაციით დაპირისპირებას ახალგაზრდებს შორის სიტყვერი კონფლიქტი უძღოდა, რომელიც შემდეგ უკვე ფიზიკურ
მორდა შეხლა შემოხლაში გადაიზარდა. ასევე ცნობილი არის, რომ შტაპირისპირებაში 10-მდე პირი მონაწილეობდა. მე თვითონ მოწმევალ ვიყურებოდი ფანჯრით. თაღობა აქ ამ ადგილას დაჭრეს. ორი ჭრილობა მიუყენებია, ერთ ძალიან რთულ ადგილას უკან და მე გული, სასწრაფო გული ვერ ამუშავა. მერე ამბობენ თითქოს კიო, მაგრამ დღეს გავიგე გარდაცვალა. ბევრი ადამიანი იღებდა მონაწილეობას? ბევრი როგორ, ნუ ეტყობა რამოდენიმე ერთიდან. ატარები არიან. 22, 20, 22. და რაზე მოხდა ეს გარჩევანი? არაფერი არ. ჯერ იქიდან დაუწყიათ. აი პირდაპირ არის და მე აქეთ გამოირბინეს, მე იქეთ გაირბინეს, დარბოდენ და მე უკვე ამათო დაიგეს ბიჭებმა. ნადის და იმ ბიჭები არიან და ყველა უკვე გამოიქცა აქეთ, მაგრამ უკვე ეთქობა დაიწყებული. შიდავთან დაკავშირებით ხომ არ გაგეგიათ? პოლიციელები იყვნენ ადგილზე? არ ვიცი, არ ყოფილვარ გუშინ მე აქ საღამოს და არ ვიცი რა მოხდა. რუსების შეტევა სუმის ოლქში საავადმყოფოზე ამ დროის მონაცემებით 9 ადამიანი ამსხვერპლად დღესდილიდან ოკუპანტებმა სამედიცინო დაწესებულებაზე იერიში ორჯერ მიიტანეს. პირველი თავდასხმის შემდეგ საავადმყოფოს რამდენიმე სართული ჩაინგრა, რის შემდეგაც პაციენტებისა და პერსონალის ევაკუაციის პროცესი დაიწყო, თუმცა მეორე იერიში სწორედ მაშინ განხორციელდა, როდესაც ადგილზე სამუშაო სამუშაოებისთვის მაშველები და პოლიციელები მივიდნენ. დაღუპულებს შორის ერთი სამართალდამცველია. შეერთებული შტატების პრეზიდენტობის კანდიდატმა დონალდ ტრამპმა ვოლდიმირ ზელენსკისთან შეხვედრის შემდეგ მედიასთან განაცხადა, რომ ომის დასრულებისთვის ორივეს სამართლიანი შეთანხმების მიღწევა სურს. ჟურნალისტის კითხვაზე, თუ როგორ წარმოუდგენია ტრამპს რუსეთ-უკრაინის ომის სამართლიანად დასრულება, ყოფილ პრეზიდენტს კონკრეტული პასუხი არ გაუცია. ჟურნალისტებთან საუბრისას უკრაინის პრეზიდენტმა ტრამპი უკრაინაში დაპატიჟა, რასაც შეერთებული შტატების პრეზიდენტობის კანდიდატმა თანხმობა განაცხადა. ეს ომი არ უნდა დაწყებულიყო. ყველაფერი უნდა გავაკეთოთ, რომ პუტინი ზეწოლის ქვეშ მოვაქციოთ, რათა ეს ომი დასრულდეს. ის ჩვენს ტერიტორიაზეა. ყველაზე მნიშვნელოვანია, რომ ეს გვესმოდეს. ის ჩვენს ტერიტორიაზეა. ჩვენ სამართლიანი მშვიდობა გვჭირდება, რაც ძალიან მნიშვნელოვანია ხალხისთვის. განსაკუთრებით ოჯახებისთვის, რომლებმაც შვილები დაკარგეს, რაც დიდი ტრაგედიაა. ბევრი რამ ვისწავლე, მაგრამ ფიქრობ, არ შემიცვლია აზრი, რომ ორივეს ამის დასრულება გვსურს და ორივეს გვსურს სამართლიანი შეთანხმება ვიხილოთ. ის აუცილებლად უნდა იყოს სამართლიანი და ვფიქრობ, რომ საჭირო დროს ეს მოხდება. თუ მოვიგებ, ძალიან სამართლიანი იქნება და ვფიქრობ, საკმაოდ სწრაფი შეთანხმება გვექნება. ისრაელის თავდაცვის ძალების ცნობით, ტერორისტული ორგანიზაცია ჰეზბოლას ლიდერი ჰასან ნასრალა მოკლულია. ჰასან ნასრალა მსოფლიოს დატერორებას უკვე ვეღარ შეძლებს, წერს ისრაელის თავდაცვის ძალები სოციალურ ქსელ X-ზე. გარდიანის ცნობით კი ნასრალა ჰეზბოლას სხვა ლიდერებთან ერთად გუშინ, ლიბანის დედაქალაქ ბეირუთზე ისრაელის თავდასხმის შედეგად დაიღუპა. თავად ტერორისტულ ორგანიზაციას ჯერჯერობით ნასრალას ლიკვიდაციის შესახებ ინფორმაცია არ დაუდასტურებია. ასევე ცნობილი ხდება, რომ მომხდარის შემდეგ ის ირანის უზენაესი ლიდერი გაძლიერებული დაცვით გადაადგილდება და ის ახლა ქვეყნის ტერიტორიაზე მდებარე უსაფრთხო ადგილას იმყოფება. როგორც წყაროები როიტერსს ატყობინებენ, ირანი მოკავშირეებთან მსჯელობს იმ ნაბიჯებზე, რომლებიც უნდა გადაიდგას მას შემდეგ, რაც ისრაელმა გამოაცხადა, რომ 27 სექტემბერს მის მიერ ბეირუთზე განხორციელებულ თავდასხმას ჰეზბოლას ლიდერი ჰასან ნასრალა ემსხვერპლა. და ბოლოს, 21 წლის გიორგი ახალაიას საზოგადოების დახმარება ესაჭიროება. გერმანიაში სამუშაოდ წასული ახალგაზრდა ავტოავარიაში მოყვარის შედეგადაც მან მძიმე დააზიანებები მიიღო. ტვინის ინფარქტის დიაგნოზით ის ინტენსიური თერაპიის განყოფილებაში იმყოფება. მედიკოსების შეფასებით მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა მძიმეა. გიორგი ახალაიას ხანგრძლივი მკურნალობა ესაჭიროება, თუმცა ამისთვის საჭირო ფინანსური რესურსი ოჯახს არ აქვს და მათი ერთადერთი იმედი საზოგადოების დახმარება. დახმარების მსურველებს ნებისმიერი ოდენობის თანხის ჩარიცხვა ეკრანზე მითითებულ ანგარიშის ნომრებზე შეუძლიათ. ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. მომდევნო გამოშვებით პირდაპირ ეთერში უკვე 6 საათზე დაბრუნდებით დროებით.